Misi muzicaluri cariera orietas 8 წელს დაიწყო, მაშინ როდესაც კონსერვატორიის სტუდენტი ბელვედერის კონკურსზე წარდგა. Ახალგაზრდა ქართველი მომღერლის ვოკალურმა მონაცემებმა ლასკალას სამხატვრო დირექტორის განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა. Ის მალევე იტალიურ თეატრთან არსებულ უმაღლეს საოპერო დახელოვნების აკადემიაში უგამოცდოდ ჩაირიცხა. Მას შემდეგ ქეთევან ქემოკლიძემ არაერთ საერთაშორისო კონკურსში მიიღო მონაწილეობა და რა თქმა უნდა წარმატება მას არ დააყოვნა. Დღეს მას მსოფლიო თეატრალური სცენები კარგად იცნობენ, თუმცა როგორც ამბობენ, გზა მაინც სამშობლოზე გადის. Ქართველი მეცო-სოპრანო ახლა მართალია მცირე ხნით, მაგრამ მშობლიურ თბილისშია და განვლილ მუსიკალურ გზას იხსენებს. Როგორც ყველა ქართველი ბავშვი, მეც მღეროდი, ვღეროდით ოჯახში და პარალელურად წავდი საფორტეპიანო სკოლაში, სადაც ვღეროდი ასევე ხალხური სიმღერების ანსამბლში და ერთ-ერთი კონცერტის დროს, სადაც ვასრულებდი სოლოს, დედას ურჩიეს, რომ იქნებ გეცადათო კლასიკურად დაგემუშავებინა თხმა და სწორედ ქალბატონ გულიკოსთან მომიყვანეს პირველად და ამ დღის მერე უკვე ჩემი გზა, ესე რომ ვთქვა, ძალიან დაუკავშირდა ამ ადამიანს და ჩაუბარე ექსპერიმენტულ სკოლაში, რაც შემდეგ კონსერვატორიით გაგრძელდა და დღემდე ჩვენ მეცადინეობთ აქტიურად, რადგანაც მომღერას ყოველთვის ჭირდება პედაგოგი, ადამიანი, რომელიც გააკონტროლებს მის განვითარებას. ბავშვობიდან გამოირჩეოდა განსაკუთრებული ვოკალური და სასცენო მონაცემებით. Ასეთია პედაგოგის შეფასება. გულიკო კარიაული თავისი მოწაფით ძალიან ამაყობს და მის წარმატებას ნიჭთან ერთად შრომის მოყვარეობას უკავშირებს. ის მოვიდა ჩემთან პატარა 15 წლის გოგონა, ექსპერიმენტალურ სკოლაში დაიწყო სწავლა. 2-3 წელიწადი იყო ჩემთან, მე კონსერვატორიაში ჩააბარა. Da, უკვე ჩვენ უკვე მეორე მესამე კურსზე უკვე გამოდიოდა საქალაქო მნიშვნელობის, რესპუბლიკური მნიშვნელობის კონცერტებზე და უკვე მოიაზრებოდა წარმატებულ სტუდენტად. Დამჯერი, ძალიან ინიციატივიანი, ამას დროს აქტიური სტუდენტი გახდა და პიროვნება თვითონ ძალზედ ნიჭიერი, თავიდან კარგად ხატავს ბავშვობიდან, დრამატულ წრეშიც იყო. Ეს კი თვისებებია, ესეთი ძალიან მზად არის, ეს კი მაქსიმალურად მოისმინოს, გაეგოს, იმუშაოს, მისთვის არ არსებობს, ესე იგი, რაც საჭიროა საქმისთვის, აი ამ დროისთვის, ამ პარტიისთვის, აბსოლუტურად ყველაფერს მოიცავს, თუ ინტერნეტია, თუ წიგნია, თუ კითხვებია, რა და საინტერესო და მასთან ერთი ბედნიერება მუშაობა. ფრანგები მას საკუთარ აღმოჩენად თვლიან, თუმცა არც იტალია იჩენს ნაკლებ ყურადღებასა და ინტერესს. ქართველი მეცო-სოპრანო მაესტრო პლასიგო დომინგოს სპექტაკლებში არაერთი მთავარი როლის შემსრულებელია. ესე ვთქვათ, კონკურსების ციკლი დაასრულე პლასიგო დომინგოს კონკურსით, სადაც გავხდი გამარჯვებული და მე და ხვდა წილად ბედნიერება მემღერა მაესტროს დირიჟორობით და აქედან იწყება ჩვენი შემოქმედებითი ურთიერთობა და ძალიან კარგი ფაქტია ის, რომ პლასიდო დომინგო ხშირად მიწვევს იმ თეატრებში, სადაც ის არის სამხატვრო ხელმძღვანელი. ჩემი ამერიკული დებიუტი შედგა სწორედ ვაშინგტონის თეატრში, მისი მოწვევით სევილიელ დალაგში, როზინას პარტიათი და ეხლა სწორედ მიემგზავრები ლოს-ანჯელესში, კვლავ მაესტროს მოწვევით როსინის კონკიაში შედგება ჩემი დებიუტი მთავარ როლში. Da, შემდეგ უკვე ისევ დაბრუნდები ვაშინგტონში, კვლავ მაესტროს მოწვევით ვერდის ბედის ძალაში. წელიანდელი წელი არის ვერდის საიუბილეო წელი და თეატრების პროგრამა ძალიან დატვირთული არის ამ კომპოზიტორით და სწორედ ამ ოპერაში შედგება ჩემი დებიუტი. სამომავლო გეგმებზე საუბრის ეს კი ქეთევან ქემოკლიძე ლასკალას თეატრთან ერთად იაპონურ ტურნეზე საუბრობს. სულ მალე ტოკიოს ნაციონალურ ოპერაში მისი დებიუტი კარმენის პარტია შედგება.